ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა პროექტის შვილობილი ბიზნესის ფარგლებში გამარჯვებული ორი საინიციატივო გუნდი დააჯილდოვა. პროექტი ბიზნეს იდეების მქონე ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის გრანტების გაცემას ითვალისწინებს. ახალგაზრდებისთვის გრანტების გამოყოფას სარეკლამო ლაითი. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებულ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა მოახერხა და 2013 წელს გასცა 2011 წელს გამარჯვებული პროექტებზე შეპირებული თანხა, რომელიც ხორციელდება პროექტ შვილობილი ბიზნესის ფარგლებში. პროექტი შვილობილი ბიზნესი ითვალისწინებდა შესაბამისი ბიზნეს იდეების მქონე ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის გრანტების გამოყოფას. რაც ვფიქრობთ, რომ სამომავლოდ ხელს შეუწყობს მეტი ახალგაზრდის დასაქმებას. ჩვენი ბიზნეს იდეა მოიცავს სამცხე-ჯავახეთის მხარეში პაინტბოლის კლუბის ჩამოყალიბებას, რომელიც იქნება ახალგაზრდებზე ორიენტირებული, რომელშიც იქნებიან ასევე ახალგაზრდები დასაქმებული.